პერიოდას 22 წლის აგვისტოში წინას დღეს შესაბამის პერიოდთან შედარებით სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 10.5%-იანი ზრდა, აქედან გამომდინარე 2022 წლის 8 თვის რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 10.3%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა ტრანსპორტისა და დასაწყობების, მშენებლობის, ინფორმაციისა და კომუნიკაციის, სასტუმროებისა და რესტორნების, ასევე ვაჭრობის და საფინანსო საქმიანობის სექტორებში. მიუხედავად ამისა, კლების ტენდენცია გამოვლინდა დამამუშავებელი მრეწველობის, ასევე უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორებში. 2022 წლის 8 თვეში მოგეხსენებათ, საქონლის ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 37%-ით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 36.5%-ით. მიმდინარე წლის აგვისტოში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6900-მდე ახალი საწარმო, რაც დაახლოებით 92%-ით აღემატება წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელს. ასევე ცნობილია თქვენთვის, რომ 23%-ით არის გაზრდილი ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეგეს გადახდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 11.6 მილიარდ ლარს გადააჭარბა. რა შეეხება მიზეზებს დარგობრივ წრილში, ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში ზრდის ტენდენციები ძირითადად დაკავშირებული იყო საპირთო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, როგორც სახმელეთო და სარკინიგზო, ისე საჰაერო ტრანსპორტის მიმართულებით. გარდა ამისა, საგარეო ვაჭრობის ზრდის პარალელურად ბუნებრივია გაიზარდა ტვირთის სატრანსპორტო დამუშავებისა და დასაწყობების მაჩვენებლებიც, რამაც რასაკვირველია დადებითი წვლილი შეიტანა აგვისტოს ეკონომიკურ ზრდაში. ასევე გაზრდილია საქალაქო და საგარეო სამგზავრო სახმელეთო ტრანსპორტის მაჩვენებლები. ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მშენებლობის სექტორშიც, რაც ძირითადად დაკავშირებული იყო საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების მშენებლობასთან და სამშენებლო პროექტების შემუშავებასთან. ასევე მნიშვნელოვანი ზრდა შეინიშნებოდა გზების, ავტობანების, ხიდების და პირობების მშენებლობის მიმართულებით. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ თითქმის 20%-ით არის გაზრდილი სამშენებლო მასალების იმპორტის მაჩვენებელი. ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში ზრდის ტენდენციები ძირითადად დაკავშირებული იყო საინფორმაციო ტექნოლოგიების და კომპიუტერული მომსახურების სექტორში განხორციელებული მომსახურების მოცულობის ზრდასთან. ზრდის ტენდენცია შეინიშნებოდა ასევე სასტუმროებისა და რესტორნების სექტორშიც, როგორც თავიდანვე აღნიშნე, რაც დაკავშირებული იყო, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობის დასთან. კერძოდ, მიმდინარე წლის აგვისტოში საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელდა დაახლოებით 752,000 ვიზიტი, რაც დაახლოებით 2.8-ჯერ აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. ზრდა შეინიშნებოდა ასევე ვაჭრობის სექტორში და ამის უმთავრეს მიზეზად სახელდება ახალი და მეორადი ავტომობილებით, ასევე მათი ნაწილებით და აქსესუარებით ვაჭრობის მოცულობის ზრდა. აღსანიშნავია ისიც, რომ დაახლოებით 2-ჯერ და მეტად არის გაზრდილი მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, განსაკუთრებით სომხეთის და ყირგიზეთის მიმართულებით. გაზრდილია ასევე როგორც საცალო, ისე საბიტუმო ვაჭრობა საკვები პროდუქტებით, საყოფაცხოვრებო ნაწარმით, საწვავით და სამშენებლო მასალებით მშენებლობის დარგში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე. საფინანსო საქმიანობის სექტორში ზრდა განაპირობა კომერციული ბანკების საპროცენტო და საკომისიო შემოსავლების მოცულობის მატებამ. როგორც თავიდანვე გითხარით, კლების ტენდენცია შეინიშნებოდა დამამუშავებელი მრეწველობისა და უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორში. დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში კლების ტენდენცია ძირითადად დაკავშირებული იყო ლითონების, ასევე მინეროლწყლების წარმოების მოცულობის შემცირებასთან, როგორც თქვენთვის ცნობილია საგარეო ვაჭრობის მონაცემებიდან, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 41%-ით შემცირდა ფეროსილიკომანგანუმის ექსპორტის მაჩვენებელი, ხოლო 17%-ით არის შემცირებული მინერალური წყლების ექსპორტის მოცულობა.
რაჭი ეხება უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორს, კლების მიზედად სახელდება საკუთარი ან იჯარით აღებული საცხოვრებელი შენობა ნაგებობების გახირავებასთან და მათ მართვასთან დაკავშირებული მომსახურების მოცულობის შემცირება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.